მოდი პირდაპირ დავიწყოთ, აქ ნახოთ ძველი წერტილი, საბურთალოზე იყიდება ბინა 70 კვადრატული მეტრი ავთოვარაზის ქუჩაზე. სველ წერტილში გვაქვს ასევე აბაზანა, ოქროსფერი, მწვანე, ნაცრისფერი ტონები არის გამოყენებული. მისაღებში დიდი ადგილია, ეხლა კი გადავინაცვლოთ და ვნახოთ სტუდიოს ტიპის სივრცე. აქ გახლავთ სამზარეულო, სამზარეულოს აქვს თავისი ბუნებრივი განათება, მომწონს ის, რომ კარგად, აი, კარგი კვადრატის ფორმის სამზარეულოა, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და ასევე მისაღები არის ცალკე გამოყოფილი. აქედან გვაქვს შესაძლებლობა, რომ გავიდეთ აივანზე, წინ ნახავთ, ეხლა საძინებელი ოთახიდანაც, რომ იქ შენობა ნაგებობა არის, თუმცა დასრულებულია, მხოლოდ და მხოლოდ საპარკინგე სივრცე იქნება წინ. ეს ერთ-ერთი საძინებელი ოთახი, ყველგან არის მალული კარი, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, კედლის ფერზე გავამახვილებდი ყურადღებას და რა თქმა უნდა, ყველა ოთახს აქვს თავისი ბუნებრივი განათება. ნახეთ, აქ ძალიან მომწონს კედელი, რომელიც არის გაყოფილი ორ დონედ და არის სხვადასხვა ფერის. ეხლა კი შევიდეთ კიდევ ერთ ოთახში. მოკლედ, ეს უძრავი ქონება იყიდება. არის ბაიას ჰოუმსის ექსკლუზივი, რაც მე ძალიან მახარებს და ძალიან მიხარია. ავთოვარაზის ქუჩა კი ვფიქრობ, რომ დღეს ერთ-ერთი პრესტიჟულია. აი მაგალითად გეტყვით, რომ აქ უძრავი ქონების ფასი დაახლოებით ბოლო ორ წელში 30%-ით გაიზარდა. თქვენ კი დეტალური ინფორმაციისთვის უნდა დამიკავშირდეთ და არ დაგავიწყდეთ, რომ გამოიწეროთ ჩემი გვერდი დროებით.